საღოლში დობის 17 მარტის hashtag-ს წარმოგიდგენთ ჩვენ მალხაზ რეხუაშვილი და მარი ბოქვაძე. მოგესალმებით და მოკლედ გაგაცნობთ დღევანდელ hashtag-ებს. დღევანდელ გადაცემაში ჩვენ წითელი ჯვრიდან გვეყოლება სტუმრები და კორონავირუსთან ბრძოლაზე და მოხალისეობის მნიშვნელობაზე ვისაუბრებთ. კორონავირუსის გამო ამერიკის შეერთებულ შტატებში შექმნილ ვითარებაზე ჩვენ Skype-ის სტუმარიც გვეყოლება ჯანა სირბილაძე ვაშინგტონიდან. ჩაგვერთვება ხოლმე გადაცემის ბოლოს ტრიბუნალი მეშახტეების გაფიცვაზე ვისაუბრებთ, რას ითხოვენ ისინი და რა ეტაპზეა პროცესები. გიორგი ცინცაძე IMC-ის მკვლევარი იქნება ჩვენი სტუმარი. ახლა შეგახსენებთ, რომ ტრანსლირეთ Facebook გვერდზე, სადაც შეგიძლიათ თქვენი მოსაზრებები მოგწეროთ დღევანდელ hashtag-ებთან დაკავშირებით, თქვენთვის საინტერესო თემებთან დაკავშირებით ზოგადად. მაშასე ახლა დავიწყოთ გადაცემის პირველი თემა. წითელი ჯვარი ბათუმში სულ მზადყოფნაშია. გიორგი ბოლქვაძე და მარიკა ფუტკარაძე შემოგვერთდებიან სტუდიაში და ვისაუბრებთ წითელი ჯვრის მიზნებზე და ამოცანებზე, მოხალისეობის მნიშვნელობასა და ასევე კორონავირუსთან ბრძოლაში სამოქალაქო ჩართულობის საკითხებს. მოგბრძანდით მეგობრებო სტუდიაში და დავიწყოთ საუბარი ამ მნიშვნელოვანი საკითხის. თელ სოფლიოში საუბრობენ იმაზე, თუ რატომ არის მნიშვნელოვანი მოხალისეობრივი ჩართულობა ამ პროცესებში. დავიწყოთ თქვენი ბათუმური ორგანიზაციის შესახებ საუბრით. გიორგი, შენგან დავიწყოთ, მოდი ახალი ინიციატივაზე საუბარი. მაგრამ მანამდე რაღაც გაიდლაინი თქვა მოსული და კი ბატონო, გაგვეცანი ის მცირე ინსტრუქციები, რადგან ჩვენ ეს არის მთავარი ინსტრუქცია, მე მგონი რითიც მიგვიყვა. აი სწორედ მარტივია, ჩვენ მოყოლებულებს რომ ნახოს 10 რეკომენდაცია საქართველოს წითელი ჯვრის მიერ შემუშავებული, რომელიც მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ და წითელი ჯვრის საერთაშორისო ფედერაციამ ერთობლივად შეიმუშავეს და ეს 10 რეკომენდაცია არის ეს 10 რეკომენდაცია, რომელიც მოქალაქემა უნდა გაითვალისწინონ და თვამად გაითვალისწინებენ, ბევრად უფრო დაცულები იქნებიან და ბევრად უფრო მნიშვნელოვანია, რომ ეს დაიცვან უკვე 10 რეკომენდაცია. მოკლედ, სანამ ამ 10 რეკომენდაციებს წაგვეკითხავთ, ალბათ გზადაგზა გვექნება საშუალება, რომ თითეულის მნიშვნელობაზე ვისაუბროთ. მანამდე გვითხარი, ზოგადად ეს ინიციატივა რას გულისხმობს? ჩვენთვის როგორც არის ცნობილი, წითელ ჯვარს კანონმდებლობითაც აქვს ვალდებულება აღებული, რომ ეს მსგავს შემთხვევებში გაუწიოს მოსახლეობას დახმარება და ჩაერთოს ამ პროცესში, ხო? აი ახლა ამ ეტაპზე ახალ კორონავირუსთან დაკავშირებით ეს ინიციატივა რას გულისხმობს, რა ფორმა იქნება? მადლობა მარიამ საინტერესო კითხვისთვის. კი, ნამდვილად, წითელ ჯვარს, განსაკუთრებით კი საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოებას აქვს ვალდებულება და ეს ვალდებულება ითვალისწინებს, რომ იმ შემთხვევაში, სადაც ქვეყანას უდგება მაგალითად კატასტროფის შემთხვევაში, შეიძლება ეს იყოს ბუნებრივი კატასტროფა ამ პირობითად, ეხლა მდგომარეობაში ვთქვარ, ეპიდემიები პირობითად დაეხმაროს ქვეყანას და მუდმივ მზადყოფნაში იყოს. და ასევე წითელ ჯვარს აქვს ვალდებულება, რომ ის ორგანიზაციები, რომლებიც არსებობენ ქვეყანაში ან რეგიონში, მათი ასოციაციები გააკეთეთ თომათი თავმოყრა და მაქსიმალურად შეცდოთ, რომ ყველა ორგანიზაციამ ერთობლივად, ერთობლივი სისტემით იმუშაოს იმაზე, რომ ყველაფერი იყოს დალაგებული სამომავლოდ. აი ინიციატივას რაც შეეხება, ეს არის ზუსტად ინიციატივა, რომ მოკლედ ვთქვით, რომ სხვადასხვა პრევენციის საშუალებებით მოკლედ მაქსიმალურად წინ წავწიოთ საქმე და ქვეყანაში არ დაკოლდეს მიმდინარე მოვლენები, რაც მნიშვნელოვანია. მარიკასთან ერთება შემდეგ კითხვა მოხალისეებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ წითელ ჯვარს ერთ-ერთი მთავარი შემადგენელი, რაც მისი საქმიანობისა, ეს არის მოხალისეების ინსტიტუტი, საკმაოდ დიდი რაოდენობა მოხალისეებისა, რომლებიც ასეთ დროს ეხმარებიან სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან სახელმწიფოს, ხო? თუმცა ეს ცოტა სხვანაირი შემთხვევა არის, როცა საშიში არის მოხალისეობა, ხო, ერთგვარად? კი, და ნუ შესაბამისი გადამზადებაც უნდა გაიარონ მოხალისეებმა. რა გადამზადებაზეა საუბარი და რამდენი მოხალისეა? მოგესალმებით, მიესალმებით მაყურებელს. რაც შეეხება უშუალოდ წითელი ჯვრის საზოგადოებას, როგორც აღნიშნეთ, წითელ ჯვარს უკვე ძალიან დიდი ხანი აყავს მოხალისეები, 14000-მდე მოხალისე ყავს საქართველოს მასშტაბით. რაც შეეხება ბათუმის ფილიალს, 400-მდე მოხალისე ყავს, აქედან დღემდე ძალიან ბევრი მათგანი არის აქტიური. ამ კონკრეტულ შემთხვევაში კორონავირუსთან დაკავშირებით, მარიამ შენ აღნიშნე, რეალურად ძალიან საფრთხილოა ეს თემა. ამის მიუხედავად, ჩვენი მოხალისეები არიან მზად იმისთვის, რომ რაც ვთავარია თავიანთი ეკიპირებით და ჩვენ მაქსიმალურად ვიცავთ მათ უსაფრთხოებას, ისინი მზად არიან, რომ ჩაერთონ და რეალურად სახელმწიფოს დაეხმარონ იმისთვის, რომ ეს ეპიდემია ასე ვთქვათ დავამატოთ. შენ ახსენე რაღაც ისეთ თამბეჭდავი ციფრი, ხო, საქართველოს მასშტაბით საკმაოდ მრავალრიცხოვანი მოხალისეები ყავს. ანუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში მართლა მაინტერესებს, იმიტომ რომ არ არის ეს ჩვეულებრივი სიტუაცია. ყველა მათგანმა გამოთქვა თქო არა მზადყოფნა, დაემატა და აკლდა ვინმე, როგორი არის განწყობა ზოგადად, იმიტომ რომ აი მოწოდება არის, რომ დარჩით სახლში, მაგრამ
თქვენ შემთხვევაში პირიქით არის, არ უნდა დარჩეს სახლში, გამოხვიდეს სხვის დასახმარებლად. რეალურად ამ 14000 მოხალისეს ეტაპობრივად წითელი ჯვარი უტარებს სხვადასხვა ტრენინგებს. ეს არის პირველი დახმარების ტრენინგი, როგორც გიორგი მაღნიშნა, ჩვენ გვაქვს კატასტროფების პროექტი, სადაც სხვადასხვა ტრენინგები უტარდება, ფსიქოსოციალური დახმარება თუ პირველი დახმარების ტრენინგები. ბათუმშიც მათ შორის არის კატასტროფების გუნდი, რომელიც ზუსტად ამ ეტაპზე არის ჩართული ამ ეპიდემიის დამარცხებისთვის. რაც შეეხება ამ 14000 ადამიანს, რა თქმა უნდა უმრავლესობამ გამოთქვა სურვილი, რომ ჩართული იყო, დამატებაც მოხდა სხვადასხვა მოხალისეების. რაც შეეხება ბათუმს, რეალურად თუ მანამდე ყავდა 400 ადამიანი, ეხლა უკვე მათ მოყავთ თავიანთი მეგობრები და რეალურად იმდენად აინტერესებს და აქვს სურვილი, რომ მაქსიმალური გააკეთონ იმის, რომ ქვეყანა მას თქვა ეს ძალიან მისასალმებელია, პანიკაში არ არის. რაც თავარია, ეხლა იმ ინფორმაციას, რასაც წითელი ჯვარი მათ აწუდის, ამ ინფორმაციას ავრცელებენ მათი რგულ ოჯახებიდან, ოჯახებში ავრცელებენ და ზოგადად იმ წრეში, სადაც არიან და ავტომატურად ეს რაღაც დოზე შიშის შისოდნა უკანა პლანზე წეს. ო, პრინციპში რაღაცა ბევრი სხვა ქვეყნისგან განსხვავებით, მედგრად ვდგავართ. ჩვენ გვახსოვს სოლიდარობის არაერთი გამოვლინება და ის მოხალისეების ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია. კი, მათ შორის წყალდიდობის შემდეგ უნდა აღნიშნოთ, რომ აქ ზუსტად ჩვენი მოხალისეები იყვნენ ყველაზე აქტიურად ჩართული და აი მობილიზებას და გადანაწილებას ჩვენი მოხალისეები უზრუნველყოფდნენ თბილისშიც მაშინ. არამარტო საკავის, არამედ ადამიანური რესურსის, იმიტომ რომ ჩვენი მოხალისეები ასეთვისე ყველაზე კარგად იციან პრიორიტეტ როგორ დაამენეჯმენტონ ეს კონკრეტული სიტუაცია, იმიტომ რომ ჩვენ ამას ვასწავლით იმ შემთხვევაში, როცა მშვიდობიანი პერიოდია და როცა უშუალოდ კატასტროფის წინაშე დგას ქვეყანა რეგიონი, მას უკვე ჩვენი მოხალისეები არიან გაწოლცნები და ქაოსი არ იქნება ზუსტად ამით გამოირჩევთ სხვა ორგანიზაციები. გიორგი, გარდა იმისა, რაღაცა მენეჯმენტი ახსენე და მენეჯმენტება, ხო? მნიშვნელოვანი არის, რომ ამ შემთხვევაში მოხალისეები იყვნენ უსაფრთხო. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ვირუსთან, ეპიდემიასთან გვაქვს საქმე. რამდენად ხართ კოორდინირებულად მუშაობაში ჯანდაცვის სექტორთან, ანუ ეს მოხალისეობა ნიშნავს, რომ მხოლოდ წითელი ჯვარი აკეთებს ამას თუ რაღაც კოორდინაციაში სხვა უწყებებთან? როგორ ხდება ეს? რა პროცესი არის გავლილი აქ? თავიდან უნდა გავამიჩნიოთ აუცილებლად, რომ ჩვენ გვაქვს ამ მოხალისეობრივი კოდექსი, სადაც არის ანუ ზონები დაყოფილი, მაგალითად სადაც მუშაობენ ჩვენ მოხალისეები, სადაც ცხელი ზონა, გრილი ზონა და ცივი ზონა. ცხელი ზონა არის ის ზონა, სადაც ჩვენ მოხალისეები არ შედის, პირველ ხანძარში ჩვენ მოხალისეები არ შედის. ხაზიდან გამოყვანილ ადამიანს ეხმარება ჩვენ მოხალისეები ფსიქოსოციალური დახმარებით, პირველი დახმარებით და მეორე უშუალოდ პირობითად სასწრაფოში. ამ შემთხვევაში ზუსტად ასე ჩვენ გითხარით უკვე კოორდინებულად მუშაობთ, იმიტომ რომ სახელმწიფოს დამხმარე ორგანო ვართ და ორგანიზაცია ვართ და ვალდებულება გვაქვს ამის და ზუსტად აი ჩვენ ცეკვა ჯანდაცვის სამსროსთან ერთად მუშაობთ. კონკრეტულად ძალიან აქტიური შეხვედრები გვაქვს, მაგალითად იგივე განათლების მინისტრის მოადგილესთან, ასევე გვაქვს ალბათონ ნინო ნიჩარაძესთან, რომელიც ჯანდაცვის მინისტრის მოადგილეა და ამ დეპარტამენტს ეხმარებით ძალიან აქტიურად და ზუსტად ეკიპირებ. მას შეეხმარება. უშუალოდ ახლა ჩვენი ჩართულობა რაშიც არის, მაგალითად ის ადამიანები, რომლებიც არიან каранტინში გათავისებულები, ძალიან დიდ დროს მოითხოვს მათზე მაგალითად ჩამორეკვები და ესე მაგალითად ვის რამდენი აქვს ტემპერატურა და ასე შემდეგ. ამიტომ ეს ვალდებულება ჩვენო მოხალისებმა გადმოიბარეს ფრიანად. კი ბატონო, და ამას აქცევენ ერთგვარ ვარ ბაზაში, სადაც ჩანდაც სამწუხაროდ აწოდებენ ამ ინფორმაციას და ასე მათი ადამიანური რესურსი აღარ იკარგება, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ჩანდაც სამწუხაროდ ძალიან კარგად უჭირავს ეს ვირუსი და მადლობელი ვართ ამისთვის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. შეხებაში თუ ხარ каранტინში მყოფ ადამიანი. არა, ჩვენ არანაირი შეხება არ გვაქვს. ჩვენ ეგარი ის ხელი ზონა, რომელიც ჩვენ სადაც ჩვენ არ შედივართ, გუში მე პირადად ვიყავი ერთ-ერთ სასტუმროში, სადაც არიან ეს ადამიანები განთავსებულები და პირველში რაც შევედით, ეს არის ანუ რა თქმა უნდა უსაფრთხოების ზომები იყო დაცული და პოლიციამ პირველში გაგვაჭირა, ვინ ვიყავით, სად მივდიოდით, შემდეგ როგორც კი ეგრევე მიუახლოვდით, ეგრევე ეკიპირება გავიკეთეთ, რაც სპეციალისტებმა გავიკეთეს და ეგ სადაც დეზინფექციო ხსნარი როგორ შეიძლება დეზინფექცია გავაკეთოთ და შემდეგ და არანაირი კომუნიკაცია გვაქვს. თან მიუხედავად ამისა, ძალიან მნიშვნელოვანი ის ვიცოდით, რომ მაგალითად რა საიდან გადადის, აი რა მანძილია საჭირო, ერთი აი საერთოვანი მოხდეს ერთი ადამიანის ორგანიზმში და მეორე ორგანიზმში და ეს ჩვენმა მოხალისებმა ასეთვისაც ძალიან კარგად. თუმცა ამ შემთხვევაში არანაირი კომუნიკაცია არ აქვს და შეხებლობა ჩვენს მოხალისებს კონკრეტულ ადამიანთან, რომელსაც შეიძლება ჰქონდეთ არსებული ინფექცია, ეგრეთ წოდებული კორონავირუსი, მაგრამ ჩვენ მათ ძალიან ბევრი ვართ და ესე მაქსიმალურად ვცდილობთ დავეხმაროთ ამ ადამიანებს და სახელმწიფოს. თვითონ სამუშაო ადგილი რა არის ეგ მაინც? ხო, მე მგონია მე ვფიქრობ, რომ მოხალისეები თავიდან იყო საუბარი იმის შესახებ, რომ თვითონ სასტუმროებში მოხდებოდა მოხალისეების განთავსება, მაგრამ შემდეგ ჩვენ მე მოხალისეების უსაფრთხოებისთვის გადავწყვეტეთ ჯანდაცვის სამინისტროსთან შეთანხმებით, რომ ჩვენ სოფიში, წითელი ჯვრის ბათუმის ფილიალის სოფიში მომხდარიყო ამ შემთხვევაში დარეკვა каранტინის ზონებში, ეს მოხალისეები არიან სრულად უსაფრთხო. ჩვენ სოფიში რაც თავარი იმ იცავენ იმ ჰიგიენის წესებს, რაც გვაქვს ამ კონკრეტულ
წესდებაში, რეკომენდაციებში და ისინი არიან ჩვენს ოფისში რეალურად და მაქსიმალურად არიან დაცულები. სანამ რეკომენდაციებში დაუბრუნდებოდეთ, ანუ რა უნდა გააკეთოს რიგითმა მოკვდავმა ბათუმელმა, იმის რომ გახდეს წითელი ჯვრის მოხალისე. სადმა მოვიდეს რა პირობები უნდა შეასრულოს, რას უნდა აკმაყოფილებდეს და ასე შემდეგ. პირველ რიგში ჩვენ ვართ ყველასთვის ღია, ასაკი არ გვაქვს შეზღუდული. Ну, 14 წლის ზევით ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მოვიდეს ჩვენთან და გახდეს ჩვენი მოხალისე. პირველ რიგში უნდა გააკეთოს, უნდა დალაიქოს ჩვენი Facebook გვერდი, უნდა მოგწეროს. Georgian Red Cross Society შეუძლია დალაიქოს, მოგწეროს და შემდეგ უკვე ჩვენ გვაქვს მოხალისეთა ფორმა, რომელსაც ავსებენ, გვაქვს წესდება, გვაქვს ჩვენი ჯგუფი Facebook-ზე, სადაც ყველა აქტივობები იდება, შესაბამისად ვართ ყველა. თქვენ რაღაც გადაზადებული გოგო მარიკა გავლილი და ის ადამიანები, რომლებიც ახალ ეტაპზე შემოგერთდება, როგორ მოხდება ამ ადამიანების გადამზადება, რომ ყველა საჭირო ინფორმაცია ქონდეთ მათ ამისთვის და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი აღჭურვილობა. თქვენ თქვით, რომ ძირითადად ოფისიდან გიწევთ მუშაობა, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ მოგიწევთ მაგალითად იმ ადამიანებთან გასვლა, ვინც შეიძლება იყოს ან სავარაუდო მატარებელი ამ ვირუსის, რამდენად უსაფრთხოდ ხართ თქვენ მოხალისეები? ეგ არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თუ ეს ყველაფერი არის რიგზე, შეიძლება მართლა გაიზარდოს მოხალისეების რაოდენობა. როდ როგორც აღნიშნეთ რეალურად მეც და გიორგისაც გვაქვს ეს ინფორმაცია და როდესაც დაუბრუნდით ტრენინგების შემდეგ პირველი რაც გავაკეთეთ ჩვენი მოხალისეებისთვის ჩავატარეთ პრეზენტაცია, ის ტრენინგი გაიარეს ჩვენმა მოხალისეებმაც ავტომატურად ამ ადამიანებს უკვე აქვთ ინფორმაცია და ვარიან მზად იმისთვის რომ აი მათი მიღებული ინფორმაცია უკვე გაუზიარონ სხვა მოხალისეებს და ავტომატურად ისინიც უკვე იქნებიან მზად იმისთვის რომ ამ შემთხვევაში დანარჩენ. დავამატებთ შეიძლება მარიკა ამავდროულად სწორად აღნიშნა ჩვენ სანამუშოალ კომუნიკაციაში და შევიდოდით მაგათად უშუალოდ ჩვენს მოხალისეთთან ან იმ პირებთან, ვისაც პირობთან ინფორმაციას ვაწოდებთ, მანამდე საქართველოს წითელი ჯვარი თანამშრომლობს ასევე ლუგარის ლაბორატორიის ხელმძღვანელებთან, მუშაობს ასევე NCDC-თან და ჩვენ ზუსტად NCDC-ის წარმომადგენლებთან და ლუგარის ლაბორატორიის წარმომადგენლებთან გავიარეთ დეტალურად რამდენიმე დღიანი ტრენინგებს, მაგათად როგორ უნდა მოხდეს ეკიპირება, რამდენად პირობთან პირბადე როგორ უნდა გავიკეთოთ, თვითონ ეკიპირება როგორ უნდა ჩავიცოთ, როგორ უნდა მოვიქცეთ, თვითონ კომპეტენტურმა პირებმა და ორგანიზაციის წარმომადგენლებმა ჩაგვიტარეს და ზუსტად ამის შემდეგ მოხდა ყველა რეგიონში 39 რეგიონი ამჟამად ჩართული საქართველოს მასშტაბით და 39-ვე რეგიონი გადატრენინგდა და შემდეგ გავედით საზოგადოებაში. მანამდე ჩვენც ასე თქვა გავიარეთ ტრენინგები. ჩვენ როგორც ვიცით, თქვენ ცხელი ხაზით გაქვთ, სადაც შეუძლიათ ადამიანებს დარეკვა, ხომ, რომ ვთქვათ მაყურებელს ცხელი ხაზის თავი. კი ბატონო, ეს ცხელი ხაზი არის 0800 000 018 და კიდევ ერთხელ გავიმეორო. ეკრანზე აქვს ამათ. კი ბატონო, ეს არის 0800 000 018 და ამას გარდა იმისა, რომ ვის შეუძლია დარეკვა? კი, მოქალაქეს, ვისაც აინტერესებს რა, აი კორონასთან დაკავშირებით, აი პირველად მე თვითონაც ვცხოვრობ ამ ცხელ ხაზზე, ანუ კითხავდი მაგათად როგორ მოიქცეს საკუთარად შინაურ ცხოვრებას, რომელიც წაშიყავთ, მაგათად კარანტინი რამდენ ხნიანია და იზოლაციაში როგორ მოიქცენ, ვის უნდა მიმართოთ, თუ სადეზინფექციო ხსნარი ჭირდებათ. კითხვები არის ძალიან ბევრი, კონკრეტულად ამ ცხელ ხაზს ჩვენი მოხალისეები ხელმძღვანელობენ, ასე ვთქვათ, რომლებიც არიან გადამზადებული ფსიქოსოციალური დახმარების და ასევე ჯანდაცვის მიმართულებით და მათი ან მაგათაც თუ არ აქვთ ეს კონკრეტული ინფორმაცია სადგა და ამისამართო და ასევე ამ ნომერზე შეუძლიათ მაგალითად რომ ბათუმელებას დარეკონ და ბათუმიდან საკმად აქტიურია თვალიდან უკვე ჩვენ ბათუმში გვექნება უშუალოდ ცხელი ხაზი სადაც თვითონ მოქალაქეებს შეუძლიათ რომ უშუალოდ ბათუმშიდან მოხალისებურად მოვიდნენ ჩაერთონ და ამ ცხელ ხაზზე პასუხონ. გიორგი, ერთი კითხვა მაგითა არ ვიცი, მე მაინტერესებს და შესაძლო მაყურებელსაც აინტერესებს. თქვენ გაქვთ წვდომა პერსონალურ ინფორმაციაზე, ანუ აი ამ შეკრების პროცესში მაგალითად სახელით და გვარებით უთითებთ ადამიანს, ვის აქვს სიცხე, ვის არ აქვს სიცხე. ეს ინფორმაცია გაქვთ თქვენ, ხო? გადმოცემული წვდომა გაქვთ. რამდენად არის დაცული ეს ინფორმაცია და გაქვთ თუ არა რაღაცა პირობა დადებული, ან რაღაცა რა ფორმით გაქვთ პირობა დადებული, რომ ეს ინფორმაცია არ იქნება, არ იქნება? ხო, ანუ ცოტა დავაშვათ, რომ ჩვენ მოხალისება პირობში, ანუ ჩვენ ეს ყველა არ დადის და ყველას არ აქვს ამ რაღაცა სპეციალური ჯგუფი ყავს გამოყოფილი, რომელიც უშუალოდ ამ ცხელ ხაზს იქნება თუ კონკრეტულ ამ ადამიანებს აკონტაქტებს თან აქვს წვდომა, მაგრამ ჩვენი კოდექსი ასე გვავალდებულობს, რომ პირობითად იმ ადამიანის ბენეფიციარები ამ შემთხვევაში, რომელსაც ჩვენ უწევთ ჩვენ სერვისს, იყოს ანონიმური და კონფიდენციალური. იგივე მოთხოვნილება გვაქვს ჩვენს ამ შემთხვევაში და ანუ ეს არც არ გადის და პირობითად რომც კონდეთ ასე ჩვენ მოხალისებს უშუალოდ წვდომა, ანუ მონიტორინგიც მიმდინარეობს იქ თვითონ ამ მოხალისებს და ეს მოხალისები არიან არ არიან დღეს მოსულები და ამ მოხალისებს არ უშვებთ ასე. ეს ამ მოხალისებს აქვს ძალიან დიდი ტრენინგების. თუ ამ ინფორმაციასთან ყველას არ აქვს დაშვება და ვისაც აქვს ის არის არ დაიჭო. სათანადო
საზოგადოების არის ძალიან დიდი, რომ გამომაწოდნენ ინფიცირებულების ვინაობა. არის არ არის რომ ინფიცირებულ ადამიანებთან არანაირ ცდომა არ აქვთ, ჩვეულებრივ მოქალაქეებთან, რომლებიც შეიძლება უბრალოდ საეჭო რისკის ქვეშ იყვნენ, თორემ ესეც ინფორმაცია ჩვენ ნამდვილად არ გვაქვს. დავამატებ იმას, რომ ჩვენი მოხალისეები ძალიან კარგად იაზრებენ რეალურად იმ მოცემულობას, რაც არის საქართველოს, შესაბამისად ემორჩილებიან ჩვენს კოდექსსა და ავტომატურად გააზრებული აქვთ ის ფაქტი, რომ ამ კონკრეტულ მომენტში კონფიდენციალურობა უნდა დაიცვან და მათი მოხალისეობრივი რაც საქმე ბოლომდე მიიყვან აქედან გამომდინარე. მარტო მოხალისებრო არა მოხალისებრო არა ჩვენთან მოხალისეობრივ ვალდებულებას ასრულებს. მაყურებელმა უნდა იცოდეს, რომ სტანდოები არიან ეს ადამიანები. მადლობა, მარიკა ფუტკარაძე და გიორგი ვოლქვაძე იყვნენ ჩვენი გადაცემის ჩვენი დამთხოვით ის 10 რჩევა წავიკითხოთ. გიორგი რაღაც საუბრის დროს დეტალები გასაუბრეთ. კი ბატონო, და ასე თქვა რა ხან დრო აგვისტოს შევფუთავთ, საინტერესოა იყოს ჩვენი მაყურებლისთვისაც, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. პირველ შავწერვად მინდა მოუწოდო იმ მოქალაქეებს, რომლებიც ასე თქვა თვითიზოლაციაში მყოფებიან, რომ მაქსიმალურად შეეცადონ, რომ ეს თვითიზოლაციის წესები დაიცვან. ამით ჩვენ ვრცელდებით არამარტო ჩვენთან, არამედ ჩვენს გარშემო მყოფებს და მაღალი სამოქალაქო პასუხისმგებლობა უნდა გამოვიჩინოთ ამ შემთხვევაში მართლა. ეს კონკრეტულად ამ რეკომენდაციებს აღხება. პირველი არის ხელების დაბანა და სისუფთავე, რაც ეს შეიძლება სასაცილოა, მაგრამ მნიშვნელოვანია ეს, რომ ვიცით პირობთა როგორ ვრცელდება ეს კორონავირუსი. მეორე, ასე ვთქვათ, არის ახალი კონტაქტების თავი უნდა ავარიდოთ, იქიდან გამომდინარე, რომ მაგათი შეიძლება ვინმე იყოს პირობთა ინფიცირებული არავე და მოკლედ მაქსიმალურად შევცხოთ თავშეკრის ადგილებში. ვიზიტები ასევე არის, შემდეგი არის ხელებით არ შევეხოთ თვალებს, თვალებს და პირს, რომელთან ეს ის დონებია, რომლებიც ასე ვთქვათ ყველაზე მეტად არის მოწყვეტი ჩვენი ორგანიზმის. ასევე არის, რომ ექიმის რეკომენდაციები უნდა გავითვალისწინოთ აუცილებლად და ექიმის რეკომენდაციის გარეშე არ უნდა მივიღოთ არანაირი წამალი, მიუხედავად ისა შეიძლება რაღაც ჯგუფში რაღაც გირჩიონ. ასევე არის, რომ ხშირად დავამუშავოთ ის ზედაპირი, სადაც მუშავთ, და შეიძლება ასე კომპიუტერი, ტელეფონია, სამშაუ მაგიდა. კი ბატონო, მეშვიდე ზევარ მარიამ. მეშვიდე არის, უნდა გამოვიყენოთ ნიღაბი, თუ გაქვთ გრიპის მაგვარი სიმპტომი. ასევე მერვე არის პროდუქტი, რომლის შეფუთვაზე არის მითითებული, რომ დამზადებულია ჩინეთში, არ წარმოადგენს საფრთხეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია. ასევე შინაური ცხოველები არ არიან დაცული ახალი კორონავირუსისგან. და მეათე რეკომენდაცია, თუ გაქვთ ციცხახორვა, გიგრძელდება ცუნთქვა ბოლო ორი კვირის განმავლობაში, იყავით მაღალი რისკის მქონე ადგილებში, დაუყოვნებლივ მიმართეთ ექიმს და ცხელი ხაზი გავიმეოროთ ისევ 08000018. ნამდვილად ასე. ეს არის ცხელი ხაზი, თუ გაქვთ თქვენ კითხვები ამათთან დაკავშირებით. ეს ინფორმაცია პრინციპში ბევრგან არის, იმისაც გვამი სოციალურ ქსელებში მით უფრო ცხელი ხაზიც გითხარით და შეგიძლიათ დაარეკოთ ამ სხვა ხაზს და მიიღოთ ინფორმაცია. მაგრამ შეგიძლიათ დავამშვიდობოთ. მადლობა გიორგი ბოლქაძე და მარიკა ფუტკარაძე დავამშვიდობებით და განვაგრძელებთ. ჩვენ შეგიძლიათ დაგვტოვოთ. მადლობა რომ იყავით ჩვენ. ისე კორონაზე დავამშვიდობებით და გავაგრძელებთ თემაზე საუბარს, ოღონდ ახლა ოკეანის გაღმა, ხო? რა თქმა უნდა. იმიტომ რომ სოფლიოში კორონავირუსის პანდემიამ მოიცვა თითქმის ყველა ქვეყანა, ამავე გამოწვევის წინაშე დგას ამერიკის შეერთებული შტატებიც და საინტერესოა როგორ ახერხებს გამკლავებას. მოგეხსენებათ, ამერიკის შეერთებულ შტატებში წინა საარჩევნო კამპანია, კანდიდატები საპრეზიდენტო არჩევნებისთვის ემზადებიან, მიმდინარეობს შეხვედრები ამ მრჩეულთან, პარტიული ყრილობები და სხვა მნიშვნელოვანი პოლიტიკური მოვლენები. ამ ყველაფრის პარალელურად ქვეყანაში კორონავირუსის ეპიდემია, როგორ ახერხებს ამ გამოწვევებთან გამკლავებას და რა ვითარება ვაშინგტონში, ამერიკის დედაქალაქიდან შემოგვერთდება ჟანა სირბილაძე, დენიელ მორგანის სახელობის ეროვნული უსაფრთხოების გრანდ სკოლის მაგისტრი. საღამოშვიდობის. ჩვენთან საღამოა, თქვენთან არ არის ჯერ საღამო. კი, დაახლოებით 11 საათია დილის. დიდი მადლობა, რომ გამონახეთ დრო და გვერთვებით. მოგესალმებით. მოგლედ დავიწყოთ საუბარი იმით, რა ვითარება ამერიკის დედაქალაქში, ამერიკის შეერთებული შტატების დედაქალაქში. 11 საათია, რამდენად არის ქუჩები გადატვირთული ისე, როგორც არის ხოლმე ვაშინგტონში, როგორც ხედავთ ფოტოებიდან, რაღაცა ცოტა შეინიშნება, რომ მოქალაქეებისგან დაცლილია დედაქალაქი. რა ვითარება ახლა? კი, თქვენ სწორად აღნიშნეთ, ვაშინგტონი ზოგადად საკმაოდ ისეთი დაკავებული ქალაქია, ნუ დედაქალაქია, გარდა ამისა ძალიან ბევრი ბიზნესი, ძალიან ბევრი ადამიანი მუშაობს და შესაბამისად, აი ეს 11 საათი კი არ არის პიკი საათი, მაგრამ დილით მაგალითად 8 საათიდან 9 საათამდე პიკი საათია, საღამოს 5 საათიდან გუშინ პიკი საათის განმავლობაში მომწია ქალაქში გასვლა
და ადამიანები ფაქტობრივად არ შეინიშნებოდნენ მეტროში, ჩემს გაჩერებაზე, მაგალითად მარტო მევიყავი. ხოლო ცენტრი რაც არის, ეგრეთ წოდებული National Mall-ი, ვაშინგტონის მემორიალიდან კონგრესამდე, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე ტურისტული ადგილია და როგორც ეს ძალიან ბევრი ადამიანია, თვითონ ვაშინგტონელებისთვის ერთ-ერთი ფავორიტი საყვარელი ადგილი, იმიტომ რომ სერნობენ ოჯახის წევრებთან ერთად, დარბიან, ვაჯიშობენ, ასე შემდეგ. ფაქტობრივად ძალიან იყო დაკეტილი არის აბსოლუტურად ყველა მუზეუმი. ანუ გვეგზალება 10-ზე მეტ ადამიანს თავშეყრა. არ არის რეკომენდებული მეტროში ჩასვლა, უნივერსიტეტები თითქმის ყველა შეწყდა, ჩემი უნივერსიტეტი აგრძელებს სწავლას, თუმცა ვისაც სურვილი აქვს რომ სახლიდან შეუერთდეს ლექციას, მაგალითად მე სახლიდან ვაგრძელებ მეცადინეობას, იმიტომ რომ გუში რო გავედი ქალაქში, მიხვდი რომ ალბათ არ არის კარგი იდეა ქალაქში ზიარული, იმიტომ რომ კორონავირუსის დაინფიცირებული ადამიანების რიცხვი თვითონ ვაშინგტონში ყოველდღე იზრდება. ჟანა, კითხავ თუ შეიძლება. ანუ საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება, რა სიტუაცია არის, რატომ გახდა გადამწყვეტი და მნიშვნელოვანი რომ ესე სწრაფად ან ზოგიერთმა ქვეყანამ გამოაცხადა უკვე საგანგებო მდგომარეობა, ზოგიერთმა არა და ანუ ამან ეს არ განსაზღვრა რაღაცა მასშტაბმა, რაოდენობამ არ განსაზღვრა. თქვენ შემთხვევაში თქვენ როგორ ფიქრობთ, რა იყო განსაზღვრელი, რის გამოც გამოაცხადეს საგანგებო მდგომარეობა? რაოდენობაზე ვიდავდი პირველ რიგში, იმიტომ რომ 4700 შემთხვევა არის დაფიქსირებული ამ ეტაპზე, თუმცა ჯონ ჰოპკინსის ცენტრის წარმომადგენლები, ექსპერტები ვარაუდობენ, რომ მინიმუმ 50000 შემთხვევა ამერიკაში. ანუ ვინც დაიტესტა ამ ადამიანებიდან აღმოაჩნდა 4000 და დატესტელი არის დაახლოებით 17000 ადამიანი ამერიკაში. შესაბამისად ეს რიცხვი რაც გვაქვს არარეალური, ანუ მინიმუმია და არანაირად არ შეესაბამება სიმართლეს. ანუ ყველა მიცის რომ ამერიკაში ბევრად მეტი ადამიანის დაფიქსირებული ვიდრე რეალობა ასახავს. შესაბამისად გახდა საჭიროება იმის რომ რაღაცა მკაცრი ზომები ყოფილიყო მიღებული. თუმცა ცოტა სხვანაირად გვესმის საგანგებო მდგომარეობა, ასე მგონია, ეს არ მოიცავს რაღაცა ქუჩების მაინდამაინც დაკეტვას, თუმცა მე მგონია ესეც ხდება, იმიტომ რომ მაგალითად ვაშინგტონში გუშინ საღამოს 5 საათიდან კაფე-ბარები, რესტორნები, მაკდონალდი მათ შორის დაიკეტა ყველაფერი. მაგრამ საგანგებო მდგომარეობა უნდა სანამდავიწყო კითხავ, თქვენ თქვით რომ იმაზე მეტი ადამიანია დაინფიცირებული რეალურადო ვიდრე ამბობენ, აი რაზე დაყრდნობით ამბობთ ამას? ეგ საინტერესო დეტალია ჩემი აზრით. ანუ კი, ანუ ზოგადად ამერიკის შეერთებულ შტატებში, ანუ საკმაოდ დიდი ქვეყანა, ბევრი ადამიანი ცხოვრობს, კონტროლი საქართველოსგან განსხვავებით შესაბამისად უფრო რთული არის. და ყველაზე დიდი პრობლემა პირველ ეტაპზე, რაც ამერიკაში იყო, არის ტესტის, ასე თქვა, ტესტის ხელმიუწვდომლობა. ანუ ბევრ შტატში, მაგალითად ვაშინგტონის შტატში, რომელიც იყო ეპიცენტრი ეპიდემიის, ორი კვირის განმავლობაში დაახლოებით, ანუ ადამიანები ვერ იტესტებოდნენ კორონავირუსზე, იმიტომ რომ არ იყო საკმარისი რაოდენობის ტესტი. იგივე პრობლემა არის დღეს ნიუ-იორკში. აი 17000 ადამიანი არის, წარმოიდგინეთ, ამერიკის შეერთებულ შტატებში გუშინდელი მონაცემებით შემოწმებული კორონავირუსზე. ანუ თითქმის არაფერია ამ ხელა ქვეყანაში, მაშინ როდესაც სამხრეთ კორეაში მე მგონი 150000 ადამიანი არის შემოწმებული. ანუ როგორც კი ეს ტესტირების ასე ვთქვათ, მაჩვენებელი აიწევს, უფრო და უფრო მეტი ადამიანი დაიტესტება, ფიქრობ რომ ეს მონაცემები მოიმატებს და ნუ ალგორითმი არის შექმნილი სტატისტიკური, აი ჯონ ჰოპკინსი ახსენე მათ მიერ და მე პირადად ვფენდობი მათ მონაცემებს და მინიმუმ 50000 ადამიანი უნდა იყოს ამერიკის შეერთებულ შტატებში დაინფიცირებული, ეს მინიმუმი, ნუ მაქსიმუმზე პრინციპს წარმოადგენს არ გვაქვს. ექიდან გამომდინარე რომ ტესტირება ასე ვთქვათ არ იყო შესაბამისი ამერიკის შეერთებულ შტატებში, ფიქრობ რომ სწორედ ამიტომ მიიღეს რადიკალური ზომები, რომ შეეჩერებინათ გავრცელება და აი საგანგებო მდგომარეობაზე ვერ დავამთავრე წეღარ. ანუ ამის მიზანი იყო ის, რომ ასე ვთქვათ, მეტი რესურსი ფინანსური მათ შორის შეეგროვებინ ამერიკის შეერთებულ შტატებს იმ შტატებისთვის, რომლებსაც ამ ეტაპზე აქვთ ბევრად რთული მდგომარეობა, მაგალითად იგივე ვაშინგტონი, კალიფორნია არის რთულ მდგომარეობაში, ნიუ-ჯერსი და ასე შემდეგ. ანუ თვითონ შტატებსაც ჰქონდათ უკვე დაწყებული საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება და საბოლოო ჯამში გადაწყდა რომ უკვე ეს ეროვნულზე ყოფილიყო. ძალიან საინტერესო პოლიტიკური ვითარება ამ მომენტისთვის ამერიკის შეერთებულ შტატებში, ემზადებიან საპრეზიდენტო არჩევნებისთვის, დემოკრატიულ პარტიას ჯერ თავისი ნომინანტი არ დაუსახელებია. აი ამ ვითარებას რაც ახლა ამერიკის შეერთებულ შტატებში აქვს, რა გავლენა აქვს პოლიტიკურ ცხოვრებაზე, იმიტომ რომ თუ რაღაცა საგანგებო მდგომარეობა და თავყრილობებს ერიდებიან, მაგალითად დემოკრატიული პარტიის ეროვნული კონვენცია როგორ უნდა ჩატარდეს, ხო, როგორ უნდა დასახელდეს ტრამპის კონკურენტი, ვინ იქნება არჩევნებში? კი,
კი, ანუ ინსტრუქციებს ველოდებით, ანუ ეს რაც არის გამოცხადებული 10 ადამიანზე მეტი, ანუ 10 პიროვნებაზე მეტი ადამიანის შეკრება არ შეიძლება. დაახლოებით მომავალ 15 დღის განმავლობაში იქნება ეს პოლიტიკა, თუმცა რა იქნება მომავალში, არავინ არ ვიცით. აი ყოველდღურად ახალ ინსტრუქციას ვიღებთ მათ შორის მთავრობიდან, მათ შორის ამ შემთხვევაში ვაშინგტონის ოლქიდან, ჩემ შემთხვევაში ბინისმე კორპუსის მენეჯმენტიდან, ანუ ინსტრუქციებს ვიღებ თანდათან, იმიტომ რომ ფიქრობ ამერიკის შეერთებულ შტატები არ იყო მზად იმისთვის, რაც პრინციპში ახლა დღეს ხდება. დებატები საგანი არის პრინციპში დემოკრატებსა და რესპუბლიკელებს შორის რა იქნება მომავალში და თვითონ ტრამპის ადმინისტრაცია როგორ მკლავდება გამოწვევებს. ძალიან დიდი კრიტიკის საგანია ტრამპი და მისი ადმინისტრაცია, იმიტომ რომ როგორც ხედავთ, პროცესები არც ისე კარგად არ მიმდინარეობს. ძალიან სწრაფად იმატებს დაავადებული ადამიანების რიცხვი და როგორც აღნიშნე, სავარაუდოდ უფრო სწრაფად მოიმატებს მას შემდეგ, რაც ხელმისაწვდომი გახდება ტესტირების. ანუ ჟანა, რო დავაზუსტო, შეგვიძლია ვთქვათ, რომ რაღაც საპრეზიდენტო კამპანიები დაპაუზებულია, ხო? ანუ რა თქმა უნდა, ვირტუალურ სივრცეში, მათ შორის Twitter-ზე, Facebook-ზე მიმდინარეობს, თუმცა ადამიანების შეკრება არ ხდება, იმიტომ რომ ჟანას თუ ეს მიშენი ხო? სიგნალი გაწყდა ჟანასთან, საუბრობდით კორონავირუსის გავლენაზე ამერიკის პოლიტიკაზე და როგორც გვატყობინებენ. ჟანა, თქვენ დაბრუნდით, გესმის ახლა თქვენი ხმა. გავჩერდით იმაზე, რომ მხოლოდ ვირტუალურ სივრცეში გრძელდება საარჩევნო კამპანია. მხოლოდ ვირტუალურ სივრცეში გრძელდება და დიდი ალბათობით ასე გაგრძელდება რაღაც პერიოდი. თვითონ პრეზიდენტი ტრამპი ვარაუდებს, რომ შეიძლება ასე ვთქვათ, პრობლემამ გასტანოს ზაფხულამდე, აგვისტომდეც კი. არ ვიცით რა იქნება. ანუ არ ძალიან რთული არის პრინციპში რაღაცა წინასწარმეტყველება, იმიტომ რომ რაც უფრო შევდივართ კრიზისში, უფრო და უფრო მეტ გამოწვევასთან ვგავართ და მეტ ინფორმაციას ვიღებთ ვირუსზე. არ ვიცით დარწმუნებით როდის შეჩერდება. ეს იგი პრეცედენტი ქონია, რომ რაღაც გადავადებულიყო აი რაღაცების გამო არჩევნები, იმიტომ რომ თუ სულფასონად ვერ ახერხებენ კანონმდებლობით მათთვის მინიჭებული უფლების გამოყენებას წინასაარჩევნო კამპანიის ჩატარებას და ასე შემდეგ, ნუ შესაძლებელია ვივარაუდოთ, რომ გადაიდოს ეს პროცესი, როგორც ჩვენი საბანკო სესხები გადაგვიჩოჩეს, ესე გადაჩოჩდეს ეს პროცესი. არ ვიცი, ჟანა, შეიძლება თქვენ არ ხართ ადრესატი ამ კითხვის, მაგრამ ეს კითხვა არ გაჩნდა და ხო, არ მაქვს ინფორმაცია ამის პრეცედენტი რამდენად იყო. შესაბამისად ვერ გაგცემთ ამაზე პასუხს, თუმცა მე პირადად, როგორც ინდივიდი ამ ეტაპზე ამერიკაში მსხოვრები და ზოგადად საქართველოს მოქალაქე, ვიმედოვნებ, რომ ნოემბერ-ოქტომბრამდე მოგვარდება პრობლემა. სხვა შემთხვევაში ეკონომიკური ასე თქვა შედეგები იმდენად მძიმე იქნება, რომ არ ვიცი, რომ არჩევნებზე იქნება ალბათ საუბარი. შენ თვით იზოლაციაში არ ხარ, ხო ჟანა? თვით იზოლაციაში უკვე მიწევს ყოფნა, იმიტომ რომ მე ვცხოვრობ ისეთ კორპუსში, სადაც ძალიან ბევრი პენსიონერი და მოხუცი ადამიანი ცხოვრობს. შესაბამისად, ჩემი გარეთ გასვლა ნებისმიერი არის პრინციპში ჩემს ნაკლებად საფრთხე, იმიტომ რომ არ მივეკუთვნები რისკს, თუმცა ჩემი მეზობლებისთვის შეიძლება საფრთხეს წარმოადგენდი. ამიტომ დღეიდან პრინციპში წინაკვირა თვით იზოლაციაში ვიყავით, გუშინ მომწია გასვლა უნივერსიტეტში და გადავწყვიტეთ შეთანხმებით პროფესორებთან, რომ მე სახლიდან ჩავერთვები, იმიტომ რომ რაღაცა ფიქრობ, რომ საფრთხე შეიძლება იყოს ჩემი მეზობლებისთვის. ამიტომ ან დაიკეტა ყველაფერი ფაქტობრივად ჩემს კორპუსში, მაგალითად დარბაზი საერთო სივრცე, სადაც ადამიანები. საფათაშორის თქვენ ახსენეთ კორპუსის მენეჯმენტიო და საქართველოსთვისაც ალბათ საინტერესო გამოცდილება იქნება, ეგრეთ წოდებული ამხანაგობების გააქტიურება ამ საკითხში. ჯერჯერობით ამხანაგობების აქტიურობა არ ჩანს ჩვენთან საქართველოში, მაგრამ თუ კარგი გაკვეთილი იქნება ეს ეპიდემია ამ ნაწილის გააქტიურებისთვისაც არ იქნება ნამდვილად ცუდი. ჟანა, მადლობა უნდა გითხრათ და უნდა დაგემშვიდობოთ. შვიდობას და ჯანმრთელობას გისურვებთ თქვენ და ამერიკაში და უცხოეთში მცხოვრებ ყველა ქართველს და ასევე საქართველოში მცხოვრებ ყველა ადამიანს. მადლობა, გემშვიდობებით. ჟანა სირბილაძე დენიელ მორგანის სახელობის უსაფრთხოების სკოლის მაგისტრი იყო. ჩვენი Skype-ის თემარი გვერდებოდა ვაშინგტონიდან და საუბრობდით რა გავლენა აქვს მოკლედ ამერიკულ პოლიტიკაზე კორონავირუსს და როგორ ებრძვიან ოკეანის გაღმა იმას, რასაც ჩვენთან პაატა იმაძე და ამირან გამყრელიძე და თენგიზ ცერცაძე და ეზგბაია მარინა და ასე შემდეგ ბევრი კარგი სახელი და ქალბატონი ხათუნა შესანიშნავად
არც მემენ თავს. მე მგონი რაღაც ესე 4 კაციანი პარტია რომ გააკეთონ ყველაზე მეტი ხო? მე მგონი პური მეპურემ უნდა გამოაცხონ და იმ საქმის კეთება უნდა გააგზავნონ ასე საკეთებენ კარგად ხო? ეს რა თქმა უნდა ხუმრობით, ახლა კი უნდა გადავიდეთ არანაკლებ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე, რომელიც აწუხებთ მეშახტეს, ტყიბულელი მეშახტეები გაიფიცნენ ისევ გასულ წელს, ისინი დასაქმებულისგან ღირსეული და უსაფრთხო შრომის პირობების შექმნას ითხოვდნენ, მაშინ სახელმწიფო ჩაერთო პროცესში და დასაქმებულებს აღუთქვა, რომ ისინი განაცდურსაც აიღებდნენ და შახტი მხოლოდ მას შემდეგ გაიხსნებოდა, რაც შრომის უსაფრთხო გარემო გამოსწორდებოდა, თუმცა რა ხდება ახლა? მიუხედავად ამისა, მოკლედ მეშახტეები დაბრუნდნენ სამუშაოებზე, პრობლემები ჯერ კიდევ ვერ მოგვარდა, ტყიბულელი მეშახტეები კი ისევ იფიცებიან იმავე მოთხოვნებით, რა მოთხოვნებითაც ჩარშენ გაიფიცნენ გიორგი ცინცაძე ადამიანის უფლებების ფსალობისა და მონიტორინგის ცენტრის მკვლევარი შემოგვიერთდება და მეც გვიამბობს იმ პროცესებზე, რომელიც ტყიბულში მიმდინარეობს. თბილისში გამართეს შეხვედრებით ტყიბულელმა მეშახტეებმა, გაფიცვა დაიწყეს და მოკლედ ამ კორონავირუსის ირგვლივა მთელი მედიის ყურადღება გადართული, რის გამოც შესაძლოა მსგავს საკითხები მშრომელთა უფლებები და ასე შემდეგ მედიის ობიექტის მიღმა დარჩეს. ჩვენ რა თქმა უნდა ესეთი თემები არ გამოგვეპარება და ვისაუბრებთ დღეს. ჩვენ დავუთმეთ პირველი გაფიცვის პერიოდში. გაფიცვის წინადადესაც საუბრობდით ამ საკითხს. სტუმარი ხაზია, როგორც გვატყობინებენ, საღამშვიდობის. გამარჯობა. მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. დავიწყოთ პირდაპირ თემაზე საუბარი. დღეს EMC-ის ოფისში გამართა ბრიფინგი, მეშახტეები რამდენიმე დღეა უარს ამბობენ საკუთარი საქმიანობის განხორციელებაზე. რაზე არის საუბარი? რატომ იფიცებიან ტყიბულელი მეშახტეები ამჯერად? კიდევ ერთხელ რომ მოგვიყვეთ მოკლედ და რაღაცა შეჯამებასავით რო გითხრათ, რა მდგომარეობა ახლა ტყიბულში? დიდი მადლობა რომ მოგვეძა საშუალება ამ თემაზე საუბრის. ეს გაფიცვის ფორმა ჯერჯერობით ამაქციას არ აქვს, თუმცა შეიძლება ეს ფორმაც მიიღოს. ეს დამოკიდებულია რამდენიმე ფაქტორზე. მეშახტეებს აქვთ რამდენიმე მოთხოვნა. დღევანდელი პრესკონფერენციაც მათ შორის ამ მოთხოვნების გაშველებას ემსახურებოდა. მეშახტეები რამდენიმე კვირა არის უკვე ამას აშველებენ. მას შემდეგ, რაც ძიძიგურის შახტი, როგორც იცით, ტყიბულში ფუნქციონირებს ორი შახტი, მინდელის და ძიძიგურის შახტი, რომელიც ერთმანეთთან დაკავშირებულია. კომპანიამ რამდენიმე კვირის წინ მიიღო გადაწყვეტილება, რომ მინდელის, ასე ძიძიგურის შახტი დროებით გააჩეროს, რადგან იქ ერთ-ერთი ინფრასტრუქტურული კომპონენტი არის გამოსაცვლელი და ამას მოყვა მეშახტეთა პროტესტი, რადგან მათ სამუშაო ადგილამდე მისვლა მოუწევდათ სავენტილაციო გვირაბით, სწორედ ამ სარემონტო სამუშაოების განმავლობაში რამდენიმე თვით მოუწევდათ ასე სიარული. მაშინ მათ გამოთქვეს თავისი უკმაყოფილება ამასთან დაკავშირებით და რამდენიმე დღე უარს აცხადებდნენ შახტის ასვლაზე. ამას არ ქონდა გაფიცვის ფორმა, ეს უფრო ითვლება იძულებით მოცდენად, რადგან მაშინ კომპანია ვერ უზრუნველყოფდა მათ უსაფრთხო გადაადგილებას სამუშაო ადგილამდე. თუმცა დღეს მოთხოვნები რამდენადმე შეიცვალა, მას შემდეგ რაღაც კომუნიკაცია შედგა მეშახტეებისა და კომპანიას შორის, დღეს მოდიფიცირდა ეს მოთხოვნები. დღეს საუბარი არის იმაზე, რომ პირველ რიგში მეშახტეები ითხოვენ მაშინ ამ პროტესტის დროს დაგროვილი გაცდენილი დღეების სრულად ანაზღაურებას, ეს არის პირველი მოთხოვნა. თუმცა ამის უფლება, ანუ გადაუხდის თუ არ გადაუხდის კომპანიას კანონმდებლობით, თუ არ ცდები აქვს, ხომ როგორ არის თქვენ შემთხვევაში? ანუ ეს არის კეთილნებაზე თუ აუცილებლად ასანაზღაურებელი არის ეს განაცდური? ეს განაცდური, რადგან ეს არის კომპანიის პასუხისგებლობა, არ ითვლება იმათ, რომ დავუშვათ დამსაქმებლებმა საკუთარი მიზეზებით, აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ დასაქმებულებმა საკუთარი მიზეზით ვერ მოახერხეს მუშაობა, ანუ ვერ ითვლება სამუშაოზე. აქ არის საუბარი იმაზე, რომ მათი სამუშაო ადგილამდე მისვლა ელემენტარულად ვერ უზრუნველყო დამსაქმებელმა და შესაბამისად ეს ვერ იქნება დასაქმებულის პასუხისგებლობა. ეს შრომის კოდექსის მიხედვით ითვლება იძულებით მოცდენას და ითვალისწინებს სრულ ანაზღაურებას დასაქმებულების ამ მთელი გაცდენილი დღეების. ბატონ გიორგი, აი ამ მოკლედ სამუშაოს არ შესრულების და გარიდების, მოკლედ ამ იმ გარემოდან, რომელსაც თვლიან მეშახტეები, რომ არ არის უსაფრთხო, უდევს საფუძვლად დასკვნა, აუდიტის დასკვნა, რომელიც გერმანულმა აუდიტორულმა კომპანია DMT-მ განახორციელა, ხო? ჩვენთვის, როგორც არის ცნობილი, მეშახტეების ერთ-ერთი მოთხოვნა არის ამ აუდიტის დასკვნის გასაჯაროებაც, რომელსაც
რატომ ღაც არ ვიცი, ჩვენ ვერ მივიღეთ ჯერ პასუხი, არასაჯაროობენ, არ არის საჯარო განხილვაზე გამოტანილი ჯერ ეს დასკვნა. Და როგორც გამოჩნდა, არც ამ რეკომენდაციებს არ ითვალისწინებს კომპანია. რა წერია ამ დასკვნაში, კიდევ ერთხელ რო გითხრათ, სამუშაო პირობების რა დარღვევებზე არის საუბარი და რატომ ვერ ხერხდება რეკომენდაციების გათვალისწინება კომპანიის მხრიდან? თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია კომპანიისგან? ხო, რაც შეეხება დასკვნას, ეს არის უკვე შემდეგი მოთხოვნა, არის რომ ეს დასკვნა, რომელიც 2018 წლის ფატალური ინციდენტების შემდეგ თქვენ იცით, რომ ტყიბულში გაჩერებული იყო ნახშირმოპოვებითი სამუშაოები და მაშინ ჯანდაცვისა და შრომის სამინისტრომ ამ გერმანულ აუდიტორულ კომპანიას, გერმანულ საინჟინრო აუდიტორულ კომპანიას შეუკეთა ეს ძალიან მოცულობითი დასკვნა, აუდიტორული დასკვნა, რომელიც მზად იყო დაახლოებით ერთი წლის წინ, 2018 წლის იანვარში, თუმცა არ იყო გასაჯაროებული, ხელმისაწვდომი არ იყო არავის მთელი წლის მანძილზე, მხოლოდ დეკემბერში გახდა ხელმისაწვდომი მათთვის, ვინც ეს გამოითხოვა, თუმცა მას არ მოყოლია საჯარო, არანაირი საჯარო განხილვა და არ მოყოლია მათი ინტერპრეტამ დაცმის ინტერპრეტაცია ჯერჯერ არ გაგვივია სახელმწიფოს მხრიდან, ანუ რისკის შეუკეთეს ეს დასკვნა და შემდეგ რა ზომებს მიიღებენ მის მხრივ, ჯერჯერობით არის აბსოლუტურად ბუნდოვანი. ხო, რა შეიძლება ამას შეგვიძლია რა წერია ეს დასკვნა? რამდენიმე ძალიან ფართო საკითხს მოიცავს. ერთი მხრივ ეს არის ზოგადი შეფასება შახტში არსებული მდგომარეობის და იქ არის საუბარი იმაზე, რომ არსებული მდგომარეობა არის საფრთხის შემცველი, უკიდურესად საფრთხის შემცველი, მთელი რიგი კომპონენტები ინფრასტრუქტურული არის აბსოლუტურად ამორტიზებული, მათ შორის მიწისქვეშა ტრანსპორტი, მათ შორის გვირაბი, რომლის კედლები და ჭერი არ არის მდგრადი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საუბარი არის იმაზეც, რომ დღეს მინდელის შახტში ნახშირმოპოვებით სამუშაოები მიმდინარეობს ძამძიმე ფიზიკური შრომის ხარჯზე და რომ პირდაპირ სიტუაციით ესე წერია, რომ მოპოვების პროცესი საერთოდ არ არის მექანიზებული და საუბარი არის აცხავარია იმ ნაწილზეც, რომ რისი რაზომებია მისაღები მოკლევადიან, საშუალოვადიან და გრძელვადიან პერსპექტივაში იმისთვის, რომ იქ მუშაობა აღარ იყოს ისეთი საფრთხის შემცველი, ანუ რაღაცნაირად გონივრულ რისკს დაექვემდებარებს. და ეს არის ძალიან მოცულობითი დასკვნა და ამის შესახებ საერთოდ არ იციან ადგილზე მეშახტეებმა, სამათთვის არავის არ გაუცნია ეს დასკვნა. ახლა ჩვენ რამდენჯერმე ვიყავით ჩასულები და ესე რაღაც საველე პირობებში ამაზე საუბარი ჰქონდა, მაგრამ თავისთავად სახელმწიფო რადასკვნები გამოიტანა თავისი შეკვეთილი დასკვნიდან არის ჯერჯერობით აბსოლუტურად ბუნდოვანი. და ესეთი მოთხოვნაც ესაა ზუსტად, რომ მეშახტეებს შეხვდეს სახელმწიფო და უთხრას რისკის შეუკეთა ეს დასკვნა და რასაპირებს მისი რეკომენდაციების მიხედვით. კი ბატონო, ბატონ გიორგი, დღეს სოფო კილაძე ესაუბრა გაფიცულ, ანუ გაფიცულს ვეღარ ვიძახი, სიტყვას ეს არ არის გაფიცულო თქვენ თქვით, ანუ მეშახტეებს, რომლებიც ითხოვენ და აქვთ პრეტენზიები და სამწუხაროა, რომ მეშახტეთა შრომითი უფლებები მუდმივად ირღვევაო. ასეთი განცხადება გააკეთა სოფიო კილაძემ, რომელიც არის ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე. როგორ, აი, მხოლოდ რაღაცა იმ წუხარების გამოთქმით შემოიფარგლება ბოლო პერიოდში რაღაც მართველი გუნდის ჩართულობა. თქვენ რაში ხედავთ მათ როლს, რომ იყოს რაღაც მიღწეული შედეგი კონკრეტული? კი, აი თქვენ თუ მოусმინეთ მეშახტეების მიმართოსაც, რომელიც რამდენიმე წელი წინ გავრცელდა კიდევაც, ხო? იქაც ამაზე იყო საუბარი, რომ ტყიბულთან დაკავშირებით მუდმივად ისმის ეს საუბარი იმაზე, რომ იქ არსებული მდგომარეობა არის მიუღებელი, რომ სახელმწიფო აპირებს, რომ ამას წერტილი დაუსვას, ეს წლების განმავლობაში გრძელდება. ხომ მხოლოდ დღეს არ დაწყებულა ამაზე საუბარი, თუმცა ეს დასკვნა თუ იმ კონტექსტში შეიქმნა, როცა სახელმწიფო ამით რაღაცნაირად აღიარა, ხო, თავის დროს, როცა ეს დასკვნა შეუკვეთა, როცა ამის აღიარება უკვე, ამის არაღიარება უკვე შეუძლებელი ხდებოდა, ხო, ფატალური ინციდენტების შემდეგ 2018 წლის, სახელმწიფო მუდმივად ამას თვითონ აღიარებს, რომ იქ არის შექმნილი რაღაცა მუდმივი კრიზისის პირობები, თუმცა ამას როგორც წესი ეს არაფერს არ ცვლის შახტში და ამაზე საუბრობენ ყველა ზოგადად მეშახტეები, რომ მათ მუდმივად ესმოდა სახელმწიფოს მხრიდან ის, რომ მდგომარეობა შეიცვლებოდა, თუმცა წლებია არაფერი არ იცვლება ფუნდამენტურად შახტში. შესაბამისად, ეხლაც სანამ რაღაცნაირად ქმედითი ნაბიჯები არ გადაიტმევა, მანამდე ალბათ ცოტა იმედიანად ვერ ვიქნებით აგვერსთან განცხადებებთან დაკავშირებით განწყობილი, იმიტომ რომ ესეთი განცხადებები ძალიან ბევრი წელია ისმის, თვითონ ეს დასკვნაც კი ამ განცხადებას და ამის აღიარება იყო, თუმცა აი ხედავთ კიდევაც ამ დასკვნას საფუძველზე, რომ ქმედითი ამას არაფერი ჯერჯერობით არ მოხოლია. გიორგი, ჩვენ ნახეთ დაახლოებით იგივე პროცესები მიმდინარეობდა დაახლოებით ერთი წლის წინ, როდესაც სახელმწიფო ჩაერთო ამ საკითხში, მაშინ იყო პირობა გაცემული, რომ ეს პრობლემები მოგვარდებოდა. შემდგომ ნახეთ, რომ დაახლოებით ერთი კვირის წინ აღნიშნულ გვირაბში მეშახტეები მოიწამდნენ, ხო, აღნიშნული შახტის ერთ-ერთ გვირაბში. სახელმწიფოს ჩართულობა და სახელმწიფოს
პასუხის გებლობა, როგორ შეგვიძლია დავინახოთ ამ პროცესში, რა შეიძლება დავავალოთ სახელმწიფოს ჩვენ მედიამ, სამოქალაქო საზოგადოებამ და სხვებმა, რა შეუძლია გააკეთოს იმისათვის, რომ ღირსეული შრომითი პირობები შეიქმნას ადგილზე, თუ ამის გაკეთება კომპანიას არ სურს. ხო, ესეც რამდენიმე ტიპის ინტერვენცია შეგვიძლია ვისაუბროთ სახელმწიფოს მხრიდან. პირველ რიგში, თვითონ აი ამ მოვლენების კონტექსტში აუცილებელია, რომ სახელმწიფო შეხვდეს ციციგური შახტის მეშახტეებს, თავისუფლად 250 მეშახტეზე არის საუბარი და მათ ესაუბროს კონკრეტულად მათ ჩივილებზე, რომელიც ამ პროტესტს უდგას უკან. თუმცა უფრო ფართოდ ამაზე სხვადასხვაშორის თვითონ აუდიტორული დასმაც საუბრობს, რომ სახელმწიფო უნდა უზრუნველყოფდეს გონივრული რისკის კანონმდებლობას, ანუ კანონმდებლობა უნდა იყოს დახვეწილი იმდენად, რომ მან შეძლოს გონივრული რისკის ზღვარის გავლება. ანუ რომ რაღაცნაირად დადგენილი იყოს, რა ითვლება გონივრულ რისკად, რა არ ითვლება არაგონივრულ რისკად კონკრეტულად სამთო-მოპოვებით სექტორში. და შემდეგ მან უნდა უზრუნველყოს ძლიერი შრომის ინსპექციით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ამ გონივრულ ზღვრის რაღაცნაირად ამოქმედება. ეს არის უფრო ალბათ საშუალოვადია პერსპექტივაში. ხოლო რაც შეეხება უფრო გრძელვადია პერსპექტივაში, სახელმწიფოს აუცილებლად უნდა ქონდეს რაღაც ტიპის ალტერნატიული მაკროეკონომიკური გეგმაც, რომელიც ადგილზე დასაქმებულებს გააზლიერებს იმ კუთხით, რომ შეუძლებელი იქნება მათი ამ ალტერნატივების გამოყენება. ხო, ამასაც ვხედავთ, რომ დღეს ციციგურის შახტის მეშახტეებს, ხო, მაგალითად, სხვა გაწაწლელი არ აქვს და ეს მათ ხდის ძალიან მოწყვლადს იგივე დამსაქმებელთან მოლაპარაკების დროს. ანუ როცა ამ დამსაქმებელმა ძალიან კარგად იცის, რომ ამ ხალხს სხვა სამუშაო ადგილები არ აქვს და სხვაგან ვერცად ვერ წავა, მათ იციან, რომ ეს ხალხი მოლაპარაკების დროს არის ძალიან სუსტ პოზიციაში და სახელმწიფო აქაც უნდა რაღაცნაირად ფიქრობდეს ინტერვენციებზე, რომელიც ტრიბულის მოსახლეობას შესთავაზებდა ალტერნატიულ დასაქმებით წყაროებსაც მათ შორის. ეს არის უკვე რაღაც ალტერნატიული განვითარების სტრატეგიების ნაწილი. თუმცა მანამდე აუცილებელია. მოკლედ, ჩვენ ვამბობთ, რომ აი სახელმწიფო უნდა აკეთებდეს ამას, კომპანია უნდა აკეთებდეს ამას, მაგრამ ისინი მაინც არ აკეთებენ. ხშირ შემთხვევაში, ჩვენ ნახეთ წინა შემთხვევაში, აი რაღაც გაფიცვის შემდეგ მოუწიათ მაინც ამ ადამიანებს რაღაცა ცირე დაპირების შემდეგ, რომ დაბრუნებულიყვნენ თავიანთ სამუშაოზე, თუმცა დაპირება მაინც არ შესრულდა. ეხლა ისევ მოუწიათ გაფიცვა. მოუწიათ, ანუ გაფიცვა არა, გამოსვლა გარეთ და გაპროტესტება, თუმცა რაღაც აი სახელმწიფოს კი არა და აი კომპანიის და აი მეორე მხარის წისქვილზე და ასხა წყალი ალბათ ამ კორონავირუსის სიტუაციამ, როცა მეორე ხარისხოვანი გახდა ეს პრობლემა ქვეყანაში ეპიდემიის შემდეგ, ხო? როგორ ფიქრობთ აი გაგრძელებას, რა შეიძლება მოხდეს შემდეგ, ისე რომ არ დაიკარგოს აქტუალურობა ამ თემის და რაღაც მივიღოთ კონკრეტული შედეგი, რომ არ დაზარალდნენ მეშახტეები, რომლებსაც თქვენ როგორ თქვით, ერთადერთი შემოსავალი ეს აქვთ მხოლოდ და წასასვლელი პრინციპში არც აქვთ არსად. ხო, კარგი კითხვა, რთული კითხვა არის. Ну, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ამ თემის მოსაგვარებლად აუცილებელი იქნება, რომ ამაზე მედიაშიც იყოს საუბარი და იყოს რაღაც იგმისეული საუბარი, რომ გაცდეს ეს თემა რაღაც ეპიზოდურ გაშუქებას და აფრივ, ხო, დიდი მადლობა თქვენს, რომ ამაზე საუბრის რაღაც საშუალებას გვაძლევთ. კარგი იქნება, რომ უფრო მეტი სივრცეები ეთმობოდეს ხადია ამ თემას, ზოგადად სამთო-მოპოვებით ინდუსტრიას, თუმცა ხო, ასეთ უკეთახმებით ზართული არის, მით უმეტეს ამ კორონავირუსის პირობებში ამ ყველაფრის გაკეთება და მით უმეტეს კიდევ უფრო გართულდება შეიძლება წინასაარჩევნო პერიოდში, იმიტომ რომ რაღაცნაირად ტრიბულის პრობლემები და ეგივე ეხება იგივე ჭიათურის პრობლემებსაც რაღაცნაირად ითვლება რაღაც გამონაკლის შემთხვევებად, რომელზეც დროეთმობ მხოლოდ ეპიზოდურად, მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მდგომარეობა რაღაცა კრიზისულ ნიშნულს აღწევს. ამ მხრივ ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია ისევ სახელმწიფომ დაინახოს თავისი რაღაცა ცენტრალური როლი ამ ამბავში და გაცდეს ეპიზოდურობას, შეცვალოს სტრატეგია, აღარ იყოს რაღაც კრიზისების გადაგორებაზე ორიენტირებული და შეიმუშავოს გრძელვადიანი სტრატეგია, რომელიც რაღაც ალტერნატივებსაც შესთავაზებდა ადგილობრივებს და ხო, სხვანაირად ამ ჩიხიდან გამოსავალი მე პირადად რა ვიცი არ მესახება და ძართული წარმოსადგენია. გიორგი, პრინციპში ჩვენი მხრიდან შეგვიძლია გითხრათ, რომ სანამ ჩვენ ჰეშტეგი ვართ, მუდმივად ვიქნებით სივრცე იმ ადამიანებისთვის, რომლებიც იბრძვიან სამართლიანობისთვის. შრომითი სამართლიანობა იქნება ეს თუ საკანონმდებლო. მოკლედ, ეს სივრცე ნებისმიერ დროს არის ადამიანებისთვის, რომლებიც საჭიროებენ ჟურნალისტების დახმარებას. მადლობა, რომ გვერთვებოდი.
გიორგი ცინცაძე ადამიანის ხლების წარმოსა და მონიტორინგის ცენტრის. კი, კი, დიდი მადლობა თქვენ და ხო ადამიანებს თვითონ ხურს თქვენ ტელევიზიაში მდნენ მოვლენებს და გიჭერთ ხარს და დიდი მადლობა რომ ამ თემებს აშუქებთ ხოლმე, ესე კარგად. ასეთები ვიქნებით, სანამ ვიქნებით. მადლობა IMC-ს. წარმატებები უსურვოთ IMC-ს მეშახტების უფლებების დაცვის ნაწილში და დავამშვიდობთ სტუმარს. დიდი მადლობა. დავამშვიდოთ სტუმარს, ესეც ეს იყო ჩვენი ბოლო ჰეშტეგი, შეგვიძლია მაყურებელსაც დავამშვიდოთ პრინციპში ხვალამდე, ხვალს 15 საათზე. ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით დაბრუნდებით ეთერში. ხვალები დაბრუნდებიან ხვალს. ხო, მე ვიქნები, მე მგონი. არ ვიცით, მოკლედ 7 საათი ჰეშტეგის დროა, რა მნიშვნელობა გვინდება წამყვანი, ხო? ქეში დავაბით, ნახვამდის. ნახვამდის. Thank you.